ბართლაძემ პარლამენტში ბირთვული კვლევების ევროპის ცენტრის დირექტორი მიიღო შეხვედრაზე ცენტრსა და საქართველოს შორის თანამშრომლობის დეტალები და სამომავლო გეგმები განიხილეს. ცენტრის დელეგაცია საქართველოში ორდღიანი ვიზიტით იმყოფება იგეგმება შეხვედრების სამეცნიერო საზოგადოებასა და უნივერსიტეტის რექტორებთან. პარლამენტის თავმჯდომარესთან ჩვენ განვიხილეთ მეცნიერების განვითარების საკითხები, გავეცანით აქ მიმდინარე რეფორმებს და საქართველოს შეიძლება იყოს რეგიონალური ცენტრი არამარტო ეკონომიკურ ასპექტში, არამედ უმაღლესი განათლებისა და მეცნიერების სფეროში. მეცნიერება არის ჩვენი პრიორიტეტი და თანამედროვე მეცნიერების განვითარება შეუძლებელია, თუ არ იქნება ინტენსიური კონტაქტები უცხოეთთან. ამ თვალსაზრისით CERN-ი არის მსოფლიოში ყველაზე თანამედროვე და ყველაზე პრესტიჟული სამეცნიერო ცენტრი.